მოგესალმებით, ჩემოძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ვიქტორია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. აქ და დღეს უკვე ტრადიციისამებრ მინდა შემოგთავაზოთ თქვენ საჯარო გაშლილ თემაზე, რა გელით ახლო მომავალში, ანუ რა გელით ამ ერთი კვირის განმავლობაში, ან კვირის ენერგიები. პირადი კონსულტაციის მსურველებმა რა თქმა უნდა მომწერეთ პირადში და მოდით ვნახოთ რა გელით, რა გელოდებათ 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. რა გელოდებათ, ნახოთ აბა. რაელის პირველ ვარიანტს 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. ერთი სული აქვთ, ესე იგი ტაროს არკანების ინფორმაცია გადმოგცნენ. და რაელის მეორე ვარიანტს 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი, ახლავე დავარიგებ მეგობრებო, კვებს. პირველი ვარიანტი გვექნება ასეთი ქვა, მეორე ვარიანტი გვექნება ასეთი ქვა. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი, რომელიც უფრო მეტად გიზიდავთ. თუ გჭირდებათ, რა თქმა უნდა, დააპაუზეთ. და ვფიქრობ უკვე გააკეთებდით თქვენს არჩევანს უკაცრავად ჩემი თმისთვის. ვინც არა ისინი ვაპაუზებთ და დავიწყოთ ახლა ჩვენ პირველი ვარიანტიდან. პირველი ვარიანტი რა გელით თქვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში და ამოვიდა თასების 7-იანი. პირველ რიგში ეს არის იცით როგორი არკანი. თუ კარგად დააკვირდებით, აქ ვფიქრობ, ბევრი თქვენგანი დაინახავს, რომ აქ არის გამოსახული ქალი, რომელსაც აქვს ათეთრებული თვალები და იცით აქ როგორ სიუჟეტს ხედავ, აქ ხედავ რაღაც გარკვეულ ილუზიებს, რაღაც გარკვეულ ილუზორულ წარმოდგენებს, ილუზორულ შეხედულებებს რეალობასთან დაკავშირებით. როდესაც ადამიანს ბოლომდე არ სურს რეალობის დანახვა ისეთაც, როგორიც ის არის და იცით როგორ რაღაცას ვიტყვი, ზოგადად ხანდახან ილუზიები თქვენ წარმოიდგინეთ და საჭირო არის, თუმცა ყოველთვის ნამდვილად არა, პირიქით ძირითადად ნამდვილად არა. უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს არკანი შემიძლია წავიკითხო ისე როგორც ილუზიები, მაგრამ ასევე შემიძლია წავიკითხო როგორც ერთგვარი გარიყულობა, განდეგილობა რეალობისგან. თითქოს თქვენ აქ იქნებით თქვენს რაღაც სამყაროში, ისე რომ აი დიდად არც ეს მაინტერესებს, დიდად არც ის მაინტერესებს, რაღაც თქვენს ენერგიებში იქნებით. კარგით, უფრო კარგად გავავრცოთ, ნახოთ აბა რა ელის პირველ ვარიანტს 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. რა ელოდება პირველ ვარიანტს? პენტაკლების 7-იანი, ხმლების 3-იანი. შეხედეთ 2 7-იანი ამოვიდა უკვე აქ და ხმლების 3-იანი. რასთან დაკავშირებით გვაქვს ხმლების 3-იანი, ხმლების 4-იანი. მეგობრებო, იცით აქ როგორ რაღაცას ვხედავ. მოდით ვიქნები მაქსიმალურად გულწრფელი და პირდაპირი. აქ თქვენ დიდი ალბათობით დადგებით რაღაც გარკვეული არჩევნის წინაშე, თითქოს მოგიწევთ აირჩიოთ რაღაც თქვენთვის უკვე ნაცნობი ილუზორული წარმოდგენა, თუ რაღაც უცხო და რეალური. და აქ თითქოს იქნება ისეთი მომენტები, რომ სამყარო ლამის დაგაძალებთ რაღაც გარკვეული ყალბის შეხედულებებიდან გამოსვლას, გაიძულებთ იმას, რომ აქამდე რა სახის ილუზიებიც გქონდათ ადამიანებთან დაკავშირებით, საკუთარ თავთან დაკავშირებით, ამ ილუზიებიდან გამოხვიდეთ და ყველაზე საინტერესო იცით რა არის? ილუზიები ძირითადად ჩვენ მივეჩვიეთ, რომ ილუზიები არის რაღაც უფრო კარგი, ხო? აი მაგალითად გვეჩვენება, რომ კონკრეტული ადამიანი შეგვიყვარებს და ილუზიებში ვარ და გონია რომ შეგვიყვარებს, ხო? თუმცა ეს რეალურად ასე არ იქნება და აქ თითქოს ხედავ პირიქით, აქ ხედავ რაღაც ნეგატიურ ილუზიებს, თითქოს ხართ რაღაც ნეგატიურ ილუზიებში და ამ ნეგატიური ილუზიებიდან გამოხვალთ. და ხო, მაინც არასასიამოვნო იქნება თქვენთვის ეს, იმიტომ რომ ადამიანის ფსიქიკა ასე არის მოწყობილი, რომ ჩვენ ყოველთვის ვირჩევთ ჩვენთვის ნაცნობ არასასიამოვნო
ქაოსს, ვიდრე ჩვენთვის სრულიად უცხო კარგს, დიახ, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ელემენტარული ფსიქოლოგია არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ შეძლებთ რომ გამოხვიდეთ, შეძლებთ კი არა, რასაც ქვია სამყარო, გამოგიყვანთ ძალით ამ რაღაც ილუზორული წარმოდგენებიდან, სხვათა შორის აქ შემოდის მეტი დაფასება თქვენი შრომისა და თქვენი რესურსებისა, თითქოს აქ თქვენ თავად უფრო კარგად მიხვდებით თქვენი შრომის ფას, თქვენი ქმედებების ფას, შეძლებთ რომ მეტად დააფასოთ ისინი და უფრო სწორად ჩადოთ თქვენი რესურსები. ეს შრომა იცით რას ეხება, რა თქმა უნდა, ეს ეხება პირდაპირ გაგებით სამსახურს და სამსახურეობრივ რაღაც ფაქტორებს, ხო? ასევე რა თქმა უნდა ეხება შრომას ადამიანებთან ურთიერთობებში. გარდა ამისა, გარკანი შეყვარებული მეტყველებს იმის შესახებ, რომ აქ თითქოს ამ ერთი კვირის განმავლობაში თქვენ სამყარო გასწავლით იმას, რომ ისწავლოთ არჩევნის გაკეთება თქვენს სასარგებლოდ. Გკითხეთ საკუთარ თავს, უფრო ხშირად დაუსვით საკუთარ თავს ასეთი შეკითხვა, რომ აი მე რა მინდა, მე რა მსურს, მე რა მაინტერესებს, მე რა მინდა რომ მივიღო ამ და ამ სიტუაციებიდან, ხო? დაუსვით საკუთარ თავს ასეთი შეკითხვები. და თქვენ სასარგებლოდ მიიღეთ და ასეთი კეკლუსები იყავით მეგობრებო. ნუ კარგით ხუმრობ, უბრალოდ მეტი სიყვარული საკუთარი თავის მიმართ, მეტი ეს პრანჭაობა საკუთარი თავის მიმართ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის ამ ერთი კვირის განმავლობაში. დიახ, არ მოგესმათ პრანჭაობა ვთქვი. და პრანჭაობაში იცით რას გულისხმობ, როგორც პირდაპირ გაგებით, რაიმე სახის ვიზუალური ცვლილებები თუ გსურთ, რა თქმა უნდა, გააკეთეთ, თუ თქვენ გსურთ უბრალოდ კამერის წინაშე იკეკლუცოთ, კი ბატონო, შვენიერი. მეტი სიყვარული, მეტი გართობა, მეტი სიმარტივე შემოუტანეთ საკუთარ თავს. არა საკუთარ რეალობაში, არა სხვებისთვის გახდით უფრო მარტივი და ასე შემდეგ. და იმახსოვრეთ, ვიქტორია, ანუ მე თქვენ არასდროს არ გეტყვით იმას, რომ სხვებისთვის უფრო მარტივი უნდა გახდე და მაშინ ადამიანები დაგი მეგობრდებიან. ჩემს გვერდზე ასეთ რაღაცას თქვენ ვერ გაიგებთ, ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს გვერდი არის სიმართლის, გულურცველობის და საკუთარი თავის სამყაროს შესწავლის გვერდი და არა გვერდი, სადაც თქვენ უნდა მოახდინოთ სოციუმზე ადაპტაცია და სოციუმის წესებით უნდა იცხოვროთ აუცილებლად. რა თქმა უნდა, არა. და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ხმლების 4-იანი, ამ ერთი კვირის განმავლობაში ცოტა ხანი მაინც დაისვენეთ პირველი ვარიანტი, ცოტა ხანი მაინც. იმიტომ რომ აქ ძლავრ გადაღრილობას შევიგრძნობ. გადავიდეთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე. უღრმესი მადლობა პირველი ვარიანტი, საკმაოდ საინტერესო იყო. და ვნახოთ, აბა მეორე ვარიანტს რა ელოდება, მეორე ვარიანტი რა გელოდებათ თქვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში და თასების 7-იანიდან გადავიდით თასების 8-იანის ენერგიებში, რა საინტერესო კვირა გველოდება. თასებით ახსავსე, ვიღაცისთვის აქ იქნება თასების 7-იანი, ვიღაცისთვის თასების 8-იანი. ნუ თასების 8-იანი, იცით როგორი არკანი არის, უფრო რაღაც მარტოობის არკანი არის, მაგრამ იცით როგორ მარტოობად აღვიქვამ კონკრეტულად ამ არკანს და განსაკუთრებით ამ დასტაში. განა ისეთი მარტოობა, როდესაც თქვენ გრძნობთ თავს ისე, თითქოს ყველა მიგატოვეთ, თითქოს არავის ჭირდებით, თითქოს არავის უყვარხართ და ასე შემდეგ. არა. აქ მე ვხედავ ასეთ მარტოობას, როდესაც თქვენ ამ მარტოობით ტკბებით, როდესაც თქვენ ძალიან მოგწონთ თქვენი მარტოობა, როდესაც თქვენ საკუთარ თავთან, საკუთარ აზრებთან მარტო ხართ და ფიქრობთ, მე ეს შევძელი, მე ეს გავაკეთე, მე ამდენი რაღაც დავაბრკოლე საკუთარ თავში, საკუთარ რეალობაში. როდესაც ფიქრობთ იმაზე თუ რა ხდებოდა წარსულში, რა უნდა გააკეთოთ მომავალში, ზოგადად საკუთარ თავთან ტვინში ასეთი ძალიან საინტერესო დიალოგები გაქვთ, ხო? აი აქ იქნება ერთგვარი საუბრები საკუთარ თავთან და ეს საუბრები იქნება ძალიან საკრალური. განსაკუთრებით მეორე ვარიანტი, თუ თქვენ ახლო მომავალში სადმე ბუნებაში აღმოჩნდებით ამ ერთი კვირის განმავლობაში, ან გექნებათ ამის პერსპექტივა, აუცილებლად წადით ბუნებაში, იმიტომ რომ ბუნება დაგეხმარებათ ამის მაქსიმალურად კარგად გახსნაში საკუთარ თავში. და მარტო არკანები დავნახოთ რა ელის მეორე ვარიანტს 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. ნახოთ აბა. არკანი ხმლების დედოფალი.
არკანი პენტაკლების რაინდი, მეგობრებო, პენტაკლების რაინდი პირველ ვარიანტსაც ამოვიდა და აქაც ამოვიდა. შეხედეთ, ხმლების დედოფალი, აი ისევ და ისევ ფიქრები, დიალოგები, ხმლები ზოგადად თასები თუ ემოციები არის, ხმლები ზოგადად არის რაღაც აზრი, კომუნიკაცია, სიმართლე და ასე შემდეგ. და აქ არ აქვს მნიშვნელობა თქვენ მამაკაცი ხართ თუ ქალბატონი, ვინც მეორე ვარიანტი ამოირჩიეთ, აქ თქვენ ამოხვედით როგორც ხმლების დედოფალი, ადამიანი, რომელსაც მიყავს დიალოგები საკუთარ თავთან, რომელიც არის არა ის პიროვნება, არა იმ ენერგიებში, უფრო სწორად, სადაც თქვენ ხარჯავთ თქვენს დროს და ენერგიებს სხვასთან კომუნიკაციაში, არამედ ის ენერგია, როდესაც კომუნიკაცია არის საკუთარ თავთან და სამყაროსთან. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მთელი ეს კვირა მარტო იქნებით ან რაღაც მსგავსი, არა, უბრალოდ აი ძირითადი როლი, ძირითადი ყურადღება ამ ერთი კვირის განმავლობაში მიეძღვნება თქვენს აზრებს, თქვენს დიალოგებს საკუთარ თავთან და არა სხვებთან. და პენტაკლების რაინდი სხვათა შორის ამ შემთხვევაში, პირველი ვარიანტის შემთხვევაში ცოტა სხვანაირად წავიკითხე, მაგრამ ამ შემთხვევაში მე უფრო ვიტყოდი იმას, რომ აქ შეიძლება იყოს რაღაც გარკვეული მოულოდნელი ფინანსური ჯილდო, მოულოდნელი რაღაც წინსვლა, მოულოდნელი რაღაც საჩუქარი. დავამატოთ კიდევ ერთი არკანი მსურს დავამატო. მეორე ვარიანტი, რა გელოდებათ 21 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით. პენტაკლების 7-იანი ამოვიდა ისევ. და ისევ არკანის შეყვარებულები. ისევ ხმლების 4-იანი. არკანის სამყარო. მეგობრებო, რა ხდება? პირველ ვარიანტში ეს არკანებიც ამოვიდა და აქაც ეს არკანები ამოვიდა, მაგრამ კარგით, აქ ცოტა სხვანაირი ახსნა აქვს. პირველი ვარიანტის შემთხვევაში ეს იყო პერიოდი, რომელსაც პირველი ვარიანტი გაივლიდა ამ ერთი კვირის განმავლობაში. მეორე ვარიანტის შემთხვევაში კი არის პერიოდი, რომელიც სრულდება თქვენს რეალობაში. თქვენ უნდა ისწავლოთ თქვენი რესურსების უფრო სწორი განაწილება და ამ ერთი კვირის განმავლობაში თითქოს აი ისედაც ახლა თითქოს ისეთ ეტაპზე ხართ, სადაც უკვე ხართ ამ პროცესებში, როდესაც სწავლობთ, რომ აი, აჰა, იმას და იმას არ უნდა მივაქციო, მაგალითად, ამდენი ყურადღება ამაში, არ უნდა ჩავდო ამდენი ფული, ამდენი რესურსი და ასე შემდეგ. მოკლედ რომ ითქვას, ასეთი ფიქრები უკვე ფიგურირებს თქვენს რეალობაში და უკვე ხდება ეს აწონ-დაწონვა თქვენი რესურსების თქვენი მხრიდან, მაგრამ ეს ერთი კვირა დააგვირგვინებს მთლიანად ამ პროცესს და დაგეხმარებათ იმაში, რომ საბოლოოდ შეაჯამოთ ეს ყოველივე და გარდა ამისა, აქ სრულდება რაღაც გარკვეული ეტაპი, რაღაც ისეთი ეტაპი, სადაც თქვენ გრძნობდით დაუფასებლობას, გაუფასურებას, სხვათა შორის. ყველასთან ძალიან ინდივიდუალურად რეზონირდება, მაგრამ აი ეს რაღაც გაუფასურების ეტაპი სრულდება თქვენს რეალობაში მეორე ვარიანტი. სულ ეს იყო ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე თქვენ ამაზე გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა წარმატებებიდან.